კვლევები აჩვენებს, რომ სოციალურ მედიაში ერთი პოსტიდან მეორეზე დაახლოებით 19 წამში ერთხელ გადავდივართ. დიახ, საშუალოდ ასე სწრაფად ვცვლით შინაარს და ყოველ ახალ პოსტზე გადასვლისას ტვინი იღებს დოფამინის დარტყმას. ეს დარტყმები ავითარებს სიჩქარეს, რომელიც შინაარსის გადახვევას გვიბიძგებს. რა არის დოფამინი? ეს ჰორმონია ტვინის ქიმიური ნაერთი, რომელიც სხეულისთვის სტიმულების მიწოდებას ემსახურება. დოფამინი მოიხსენიება როგორც ემოციის კონტროლის ჰორმონიც. მისი სწორი რაოდენობით გამოყოფის შემთხვევაში გაგიუმჯობესდებათ ხასიათი და თავს უფრო ბედნიერად იგრძნობთ. მოკლედ რომ გითხრათ, დოფამინი პასუხისმგებელია თქვენს კარგ განწყობაზე. თუ შენ თავს კარგად გრძნობ, მოტივირებულად და ისე თითქოს რაღაცას მიაღწიე, ეს იმიტომ რომ ტვინში დოფამინის ტალღა მაიწია. Სწორედ ეს ჰორმონი გამოიყოფა მაშინ, როდესაც სკროლავთ და სხვადასხვა სახის ვიდეოს უყურებთ. ტელეფონს გასართობად ვიყენებთ ყველგან. სამუშაო პროცესში, ტრანსპორტში, ოჯახურ სადილსა თუ წვეულებაზე, მათ შორის საძინებელსა თუ აბაზანაშიც. მოკლედ ყველგან. გაიხსენეთ, რამდენჯერ მოქსლიათ თქვენ თავზე ნერვები, როცა სმარტფონის ეკრანზე საათისთვის დაგიხედავთ და წარმოგიდგამთ: აუ, რა დრო გასულა. მაგრამ შენ მაინც არ ჩერდები, ისევ აგრძელებ. იქნებ 105 ვიდეო მაინც აღმოჩნდეს შენთვის საინტერესო. სხვათა შორის Harvard Business Review-ს კვლევათა სერია ადასტურებს, რომ მომხმარებელთა 77% სოციალურ ქსელში ვიზუალურ კონტენტს სამუშაო საათების დროს უყურებს. ამის კი რამდენიმე მიზეზი არსებობს, ერთ-ერთი კი ესაა. რაც უფრო მეტ ფოტოსა თუ ვიდეოს ვნახულობთ, მით მეტის ნახვა გვინდება. Harvard-ის კვლევაში აღმოჩნდა, რომ თუ 5 ვიდეოს ვნახავთ, გაგრძელების მოთხოვნილება 10%-ით მოიმატებს, ვიდრე პირველი ვიდეო შემდეგ გვინდოდა. ვაშინგტონის უნივერსიტეტის მეცნიერებმა შესასწავლად შექმნეს აპლიკაცია სახელად ჩერპი, რომლითაც ტვიტერის მომხმარებელს უნდა ესარგებლათ. მისი მეშვეობით მონაწილეებს 3-15 წუთიანი ინტერვალებით ეკითხებოდნენ, ახსოვდათ თუ არა, რაც რამდენიმე წუთის წინ ნახეს და წაიკითხეს. აპლიკაცია მათ სთხოვდა შეეფასებინათ, რამდენად ეთანხმებოდნენ წინადადებას. მე ახლა ჩერპს ვიყენებ, ისე რომ ყურადღებას არ ვაქცევ, რას ვაკეთებ. მონაწილეთა 42% დადებითად გამოეხმაურა ამ საკითხს, 16%-მა კი აღიარა რომ რეალობას სრულად წყდებოდნენ. ახალი ამბები ან ინფორმაცია, რომელსაც ჩვენ ყოველდღურად ვიღებთ, შეიძლება იყოს კარგი ან ცუდი, მაგრამ აზრს მოკლებულმა, არაფრის მომცემმა ვიდეოებმა, რომელიც ეკრანთან დიდ დროს გვატარებინებს, შესაძლოა უარყოფითი გავლენა იქონიოს ფსიქიკურ ჯანმრთელობასა და ძილის რეჟიმზე. ახლა რომ მიყურებთ, ალბათ თქვენი თავი გახსენდებათ ტელეფონით ხელში. სრულიად უმიზნოთ და უმიზეზოდ რომ სკროლავთ. მართალია, მე სპეციალურად არ ვუყურებ ახლა კამერას, თუმცა ძირითად შემთხვევაში ასე ვარ, მუდმივად ტელეფონში. ამ დროს გარშემო მყოფებს ყურადღებას აღარ ვაქცევთ და რეალობასაც ვეღარ ვამჩნევთ. ამიტომ გადავწყვიტე და გამეგო, რამდენი ადამიანია ჩემსავით მიჯაჭვული ამ მოწყობილობაზე და ზოგადად რა დროს უთმობენ ტელეფონში სკროლას. რა დროს ატარებ ტელეფონში? დავით ზივა და ერთ მთელი დღე რა. რას აკეთებ? სკროლა? TikTok სკროლა, Facebook-ს რა ვი, თამაშობ. 24 საათი. ხონდა მცდელობა, რომ ტელეფონი გადაგედო და სხვა რაღაც გეკეთებინა? კი, ეხა არა მაქვს ტელეფონი. მერე როგორ გრძნობ თავს? ძალიან მარტოს. რაღაც საქმეებს ვაკეთებ ხოლმე. ძირითადად რა პლატფორმას იყენებ? ძირითადად ვიყენებ სოციალურ ქსელებს, მესენჯერს და ინსტაგრამს. კი, ვარ. დაახლოებით დღის უდიდეს ნაწილს. რისთვის იყენებ ტელეფონს? სამსახურისთვის და სწავლისთვის. 4-6 საათი დაახლოებით. და რას აკეთებ? სოციალურ ქსელები, ფილმები, სკროლავ. კი, სკროლავ, რა თქმა უნდა. თითქმის ყველაფერს უყურებ, პოლიტიკურსაც უყურებ, შემეცნებითაც. ბევრს. რას აკეთებ ხოლმე ტელეფონში? სკროლავთ? უმეტესად. ანუ ვინმეს ველაპარაკები. ხო რა. როცა სკროლავ, რამეზე აჩერებ, რამე ვიდეოს უყურებ თუ უბრალოდ სკროლავ? არა, რა თქმა უნდა, აჩერებ და უყურებ. მაგრამ ახალი ხოლმე შევითვისოთ. წეს როცა მეცადინეობ, უფრო ვცდილობ რომ ტელეფონი სადმე სხვა ოთახში დავდო, რომ ვინმე არ მომწეროს და ყურადღება მაგაზე არ გადავიდეს. გამოგდის თუ არა? ხან კი ხან არა. შენ?
Ну, მე, რა თქმა უნდა, ტელეფონის აღებისული მაქვს და ეს სული რომ დავძლე ტელეფონს გვერდზე არ ვიდებ. შეგიძლიათ რომ სახლიდან ისე გახვიდეთ რომ ტელეფონი არ გქონდეთ თან? როგორ არ შემიძლია? გასულ ხართ? არა. რატო? საჭირონივთია. ალბათ თელ დღეს 4 საათს მაქსიმუმ. და რა საკეთებს, სკროლავ? არა, მუშაობ. გვერდს მართავ და სამამზე ჭირდება. როგორ ახერხებ რომ ტელეფონი გადადო და სხვა რაღაც გააკეთო? აი ესე, როცა დაგიგმილ მაქვს რაღაც დღის განმავლობაში, ჩვეულებრივ რა ხერხებ? ანუ როცა რაღაცის გაკეთება მინდა, ტელეფონის აღების სურვილიც ეგრევე მიჩნდება რა და ეს ალბათ გონებას მიფანდავს. notification-ები გამართული მაქვს ყველა აპლიკაციიდან, TikTok-ი ოფში წაშლილი მაქვს, Instagram-ს მარტო მაშინ ვიწერ, როცა რამის დადება მინდა, ანუ რომ ავტომატურად აუსკროლო და ან მაგის ნაცვლად ხობები უნდა გაიჩინო, ანუ რა გაინტერესებს. მე თქვენია პერიოდი, რომ აი იმდენად შევუთრევი ვარ, ასე რომ ვთქვათ, რომ 1 საათი, 2 საათი, ან ძილი გამიტყდა, ან დავაგვიანე სადღაც, ან რაღაც ასე შემდეგ და ეგ არ ვიცი, მე თვითონ საკუთარ თავში ვერ გადავლახე და სხვას ვერ ურჩევ ნამდვილად ვერაფერს. რა დროს ატარებთ? სულ სამს თან დავაქვს. რა საკეთებთ? სკროლავთ? არა. აბა რაში იყენებთ ტელეფონს? ნები რომ ირეკავები უკას. თუ გიცდიათ რომ ტელეფონის გარეშე გაგეტარებინათ ერთი დღე? არასდროს. რატო არ გამოგივათ? არა. დამოკიდებული ვარ ალბათ ტელეფონზე კი. დაახლოებით რამდენ დროს? არ დამითვლია. სკროლავ ხოლმე, ავიღებ, შევხედავ. უმიზეზოდ სკროლავთ თუ რამე ვიდეოზე აჩერებ? უმიზეზოდ, უმიზეზოდაც. ტელეფონზე ხართ თუ არა დამოკიდებული? იძულებული ვარ, მაგრამ რა გაკეთდება ტელეფონი? ტელეფონის გარეშე წარმოგიდგენიათ ცხოვრება? რა თქმა უნდა, მანამდე ხო ვცხოვრობდი კაცო, 74 წლისა ვარ. ახლა, ახლა როგორ გამოდის ეს ტელეფონის გარეშე, ქუჩაში გამოსულ ხართ? მოლაპერიო. ფერადობაც უნდა დატოვო სახში და საკუთარ ფერი არ უნდა კონდეს. ერთხელ მაინც თუ გიცდია ტელეფონის გარეშე ცხოვრება? კი. გამოგივიდა? არა. რატო? დამოკიდებული, დამოკიდებული ვარ. ტელეფონზე დამოკიდებული ხარ თუ არა? კი, აი. ახლა მინდა მოვიწვიოთ სტუდიაში თორნიკე გურული, მარკეტერი, რომელიც დაგველაპარაკება ამ საკითხზე უფრო მეტს, მოგვეყვება თავის სტუდენტებს რა პრობლემები აქვს და ასე შემდეგ. თორნიკე, მოგესალმებით, მადლობა მოსვლისთვის. თორნიკე, მადლობა, მოგესალმები. თორნიკე, დასაწყისში ვახსენე, რომ ადიქცია ტელეფონის მიმართ ძალიან ბევრი მიზეზით გამოიხატება. თქვენ რა დაკვირვებას აწარმოებთ ამ საკითხის მიმართ და თავად რა ურთიერთობაში ხართ ტელეფონთან? ჩვენ შეგვიძლია რომ სკროლავთ? კი, რა თქმა უნდა. მე არ სამომიღია თან და მე მეფეთ დამოკიდებულება და გაჯეტებს დამოკიდებულება ბოლო წლების განმავლობაში მკვეთრად გაიზარდა. ეს ალბათ იმის შედეგიც არის, რომ ეს ინდუსტრია ძალიან განვითარდა. განვითარდა ინტერნეტი, განვითარდა მობილური ტექნოლოგიები, შესაბამისად ადამიანებმა ტექნოლოგიები გამოიყენეს არამარტო იმისთვის, რომ რაღაცა გააკეთონ და საქმიანი ურთიერთობები დაამყარონ ერთმანეთთან, არამედ უბრალოდ გაერთონ კიდევაც. თუ ადრე ადამიანები სხვანაირად ერთობოდნენ, ახლა სხვანაირად ერთობიან. ძალიან საინტერესო რაღაცა მკითხეთ, რას დავაკვირდი სტუდენტებთან მიმართებაში. პანდემიისთან, როდესაც გამოვედით და უკვე ოფლაინ რეჟიმში გვიხდება უკვე სწავლება, ძალიან საინტერესო ტრენდს დავაკვირდი. მაგალითად, თუ სტუდენტი ატარებს პრეზენტაციას, ასეთ რაღაც ადრე არ მქონდა ხოლმე ნანახი, სტუდენტი აუცილებლად იყურება მობილურ ტელეფონში და შიგნი აქვს რაღაცები ჩანიშნული. ისევე როგორც ადრე, როდესაც ლექციას ატარებდი, ლექციის ჩატარების დროსაც სტუდენტები კალმით იწერდნენ ხოლმე რაღაცებს და მე ამ რაღაცებს კიდევ გადახედავდნენ რაღაცა. ეხლა ყველა მობილურში იწერს და მობილურში აკეთებს ეგრეთ წოდებულ ნოუთებს, იმისათვის რომ მუდმივად დაამახსოვროს. შესაძლოა წეის ის თაობა და ისეთი თაობა მოვიდა, რომელსაც ერთი დღეც კი ახარ ახსოვს ინტერნეტის გარშე, რაც კი წამოიზარდნენ და რაც კი თინეიჯერები გახდნენ, ისინი სულ იყვნენ ინტერნეტში. სადაც ეს ადამიანები სხვანაირები არიან და არ ვიცი, ძალიან გავრცელებულია ის და ყოველ შემთხვევაში ჩვენ ვინც მედიების მიმართულებით მუშაობთ, რაღაცა ტიპის კვლევებსაც ვაკეთებთ ხოლმე, გავრცელებულია ძალიან ასეთი ტიპის ვიდეო, სადაც ბავშვი ჩვეულებრივ პრინტ ჟურნალს, ჩვეულებრივ ჟურნალს, რომელსაც ჩვენ ფურცლავთ ხოლმე, უზის და ცდილობს რომ დააზუმოს, მაგრამ ვერ აზუმებს, იმიტომ რომ მას სხვანაირი ვიზუალის ტიპის მქონე ეს წიგნი და ჟურნალი ვეღარ წარმოუდგენია. სხვა სამყაროშია. სხვა სამყაროშია და ეს უბრალოდ სხვა სამყაროს ქმნის. ბუნებრივია,
დამოკიდებულება ყველაფერზე ცუდია, დამოკიდებულება კომპიუტერზე, დამოკიდებულება ალკოჰოლზე, დამოკიდებულება სხვა სხვა რაღაცაზე ცუდია. თუ ჩვენ გამოვიყენებთ მობილურ ტელეფონს gadgets ან თუნდაც scroll-ს პოზიტიურად და რაღაცა ტიპის საქმის შესრულებისთვის ან დოზირებულად, ეს არ შეიძლება ვთქვა რომ არის ცუდი, მაგრამ თუ ეს იქნება უკვე ჭარბი, რომელიც ჩვენს უძილობას, ფოთვას, დეპრესიას, ფსიქოლოგიურ და სოციალურ პრობლემებს გამოიწვევს, ბუნებრივია ეს ცუდია. თონიკე, ძალიან ბევრი კვლევა არსებობს ამ საკითხთან მიმართებით და ერთ-ერთი არის ასეთი, რომ საშუალო ასაკის ამერიკელის კონცენტრაცია 12 წამიდან 8 წამამდე ჩამოვიდა, რაც ოქროს თევზის ყურადღებაზე უფრო დაბალია, ხო? თქვენ ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტში ატარებთ ლექციებს და წეგანაც აღნიშნეთ სტუდენტებზე. რამდენად არიან კონცენტრირებული ლექციებზე ეს ადამიანები? ძალიან საინტერესოა ის, რომ თვითონ კონცენტრაცია შეიცვალა. ადრე ჩვენ თავებაში ყოველ შემთხვევაში მიმიკოს. ჩვენ თავებაში იყო ასე რაღაც თემა უნდა დაგეწერა, რომელიც შეიძლება 1 საათი, საათ ნახევარი გემუშავა ერთ კონცენტრირებულად ერთ რაღაცაზე. დღეს უკვე ძალიან რთულია სტუდენტს მისცე ისეთი ტიპის თავალება, როდესაც ის კონცენტრაციას გააკეთებს 1 საათი, საათ ნახევრის განმავლობაში და ჩაუჩნდება ამას, იმიტომ რომ კონცენტრაციის პრობლემა შექმნა. ამას ძალიან ბევრი რამ ასეთი ტიპის რაღაცას რომ გადავედით, ბევრად ხელი შეუწყო აი ამ სოციალურმა პლატფორმებმა. ჩვენ გვაქვს ახლა დღეს საკავრი პლატფორმები, სადაც ძალიან პატარ-პატარა ვიდეოებია, 5 წამი, 7 წამი, 10 წამი, 12 წამი და შენ ჩქარჩქარას სკროლ, რომელიც არაფრის მომცემი არ არის. TikTok-ზე გინდოდა საუბარი წაგან სანამ ეთერში შემოვიდა. ანუ არაფრის მომცემი არ არის, იმიტომ რომ შენ უყურებ ვიღაც როგორ ჭამს და გამოსცემს ხმებს. შენ უყურებ ვიღაც როგორ დადის. შეიძლება ძალიან დიდი აუდიტორია ყავს ასეთ ადამიანებს. ასეთ ვიდეოებს ძალიან, იმიტომ რომ ასეთ დროს ადამიანები უბრალოდ არაფრის მომცემად სკროლავენ და აღარ დაჭათ ის შეგრძნება, როდესაც შენ შეგრძნე რაღაც ახალი მიიღო და ჩვენ ვამბობთ ხოლმე ეგრეთ წოდებული აჰას ეფექტი არსებობს, როდესაც რაღაცა ვიდეოს ნახავთ და თუ ვაუ, აჰა რაღაცას აღმოაჩენ. თუ ვიდეოები არაფერს არ აღმოგაჩენინებენ და არაფერს არ გასწავლიან, ასეთ შემთხვევაში შეიძლება ისინი გამოიყენონ, მაგრამ მხოლოდ მცირე დროით, იმიტომ რომ მე რაღაც ეტაპზე ესენი და განსაკუთრებით პატარებში, განსაკუთრებით ბავშვებში იწვევენ კონცენტრაციის დეფიციტს და კონცენტრაციის დეფიციტი, როგორც ვიცი, ძალიან მნიშვნელოვანია იმისთვის, რომ შენ რაღაცებს გააკეთო და თუ შენ კონცენტრაცია არ შეგეძლო, მე შეიძლება ფსიქოლოგიური პრობლემები მქონდეს, მე შეიძლება მქონდეს სოციალური პრობლემები და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ თუ დოზირებული იქნება. ჩვენ ის არ შეგვიძლია ვთქვა, რომ თვითონ მოუწყვიტოთ ბავშვებს და თვითონ ჩვენც ჩამოვწყდეთ gadgets-ებს და არ scroll-ოთ საერთოდ. არა, აქ არის დოზირებაზე საუბარი. როგორც ამბობენ, ღვინო ცირე დოზი შეიძლება კარგიც იყოს, მაგრამ ბევრი დოზი შეიძლება სასარგებლოა. პრაქტიკოს პედაგოგს გეკითხები, აი ის რომ აჩქარდა დრო, ჩვენ ხო ხედავთ საქმიანი ადამიანებიც კი ერთმანეთს გაცილებით უფრო მოკლე წერილებს უგზავნით და მოკლე ტექსტებით ვიფარგლებით, მაგალითად აპატარავდა პრესრელიზებით, რომელიც მოდის ჟურნალისტებთან. ჩვენ ვთქვით, რომ ძალიან მოკლედ გადავცეთ თავარი სათქმელი, ხო? რატო? იმიტომ რომ ჩვენ ჩავჩქარდით ჩვენც და არ გვინდა სხვა ადამიანსაც ბევრი დრო წავართოთ, იმიტომ რომ ამ დროის ფასი ყველამ ერთად კიდე უფრო გავიაზრეთ ჩვენს დროში. აი როგორი უნდა იყოს ლექცია, რომ სტუდენტს იმის სკოლის მოსწავლისაც რომ წარმოვიდგინოთ, აი არ ახსოვდეს რომ აი ხო კარგი იქნებოდა ტელეფონში ჩამეხედა. ეს ხო გამოწვევა ჩვენთვის როგორც პედაგოგებს. ჩვენ გადავედით დაგეგმარების სხვა მეთოდზე, როდესაც რაღაცას გეგმავთ, ჩვენ პედაგოგების დიდი ნაწილი არ მიდის კლასში, ისე რომ არაფერი არ გქონდეს დაგეგმილი. ალბათ ყველაზე ცუდები მიდიან დაგეგმავენ რომ არიციან რას გააკეთებ. როდესაც ჩვენ ვიწყებთ დაგეგმარებას, ამ დაგეგმარების დროს ჩვენ გამოყოთ რაღაც ცალკეულ ფაზებს. ჩვენ ამბობთ რომ პირველი ნაწილი უნდა გქონდეს შესავალს და შესავალს მერე უნდა გქონდეს პრეზენტაციის ფაზა, სადაც მაქსიმუმ 15 წუთის განმავლობაში მე რაღაცა თეორიულ ინფუტს მივცემ, თეორიულ ნაწილს გადავცემ სტუდენტს, ხოლო შემდგომი ყველაზე დიდი ნაწილი მე უნდა მქონდეს მისი ჩართულობით, რომ მისი ინტერაქცია შევძლო, სადაც ის თვითონ გააკეთებს რაღაცებს და თვითონ იქნება აქტიური. თუ მე ასე არ დავგეგმავ ჩემს საათნახევრიან ლექციას ან ერთ საათიან ლექციას, ასეთ შემთხვევაში მე აუცილებლად დავკარგავ სტუდენტს, თუ სტუდენტი არ იქნება თვითონ თანამონაწილე. იმიტომ რომ ზოგადად ჩვენ ხო როდესაც რაღაცას ვასწავლით, გავდივართ ან ცოდნაზე,
ან რაღაცა ტიპის უნარს ვუმუშავ, ან რაღაცაზე დამოკიდებულებას უცვლით სტუდენტს ან ზრდასრულ ადამიანს, რომელთვისაც ვატარებთ ან ტრენინგი იქნება ლექცია თუ სემინარი. და ამიტომ ჩვენ დღეს უკვე ვცდილობთ იმას, რომ ისეთი ტიპის რაღაცები გავაკეთებინოთ ჩვენ სტუდენტებს, რასაც ისინი ვერ იპოვიან Google-ში და თვითონ განვაცდებინოთ რაღაცა ტიპის ფაქტები, მოვლენები, სავარჯიშოების საშუალებით, მოდელირებული სავარჯიშო საშუალებით, რომელიც დაეხმარებათ მათ, რომ თვითონ მე პრაქტიკული უნარები გამოიმუშაონ და თვითონ რაღაცა პრაქტიკულად იმუშაონ. ამიტომ დღეს გაორმაგდა ჩვენი შრომა და ამავდროულად შევცვალეთ კიდევ მასალებით მარტო დაფით. დღეს ვერაფერს ვეღარ გააკეთებ და შეიძლება ნებისმიერ ტიპის რაღაცა დაგჭირდეს იმისათვის, რომ შენ ინტერაქცია შეძლო სტუდენტებს და დღეს ინტერაქტიულად ჩაატარო ის სესია, რომელსაც შენ ატარებს საათის თუ საათნახევრის განმავლობაში. ამიტომ ის ძალიან მნიშვნელოვანი გახდა, ნუ ინტერაქცია და სხვა ტიპის წარმოება. თუმცა არის რაღაცა თემები, რომელსაც უფრო ნაკლებად ხდება ხომ და ნაკლებად ახერხებენ ხომ, ეს არის მაგალითად ცალკეული ტიპის მათემატიკის მიმართულება ან ფილოსოფიის მიმართულება, რომელიც თონიკე, თუ არსებობს რაიმე ტიპის ტექნიკა, რაც დაგვეხმარება ამ დამოკიდებულების დაძლევაში. აი მაგალითად მე ამ უქმეებზე მეგობრებთან გავედი და სრულიად შემთხვევით, არ ვიცი ამ თემაზე ყოველ ბევრს ვფიქრობი, დამრჩა ტელეფონი სახლში. აღარაუბრუნდი, ექსპერიმენტი ჩაუტარე ჩემს თავს, რამდენად გავძლებდი. ძალიან კარგი მეგობრები მყოლია, მინდა გითხრათ. სხვანაირად დავამყარეთ კომუნიკაცია, აღარ ვიყავი დამოკიდებული, ფიქრები აღარ მქონდა. მეგობრებთან კომუნიკაცია სხვა, როდესაც ჩემ ახალ თაობას, აი თქვენ თაობას ველაპარაკებთ, ხო, მათთვის კომუნიკაცია სხვანაირია. მაგალითად, თუ ჩემთვის უხერხულია ვიღაცას ხამის პირველ საათზე მივწერო, დღეს რაღაცა თაობისთვის უკვე ხამის პირველ საათზე ვიღაცას რაღაცა მიწეროს, უხერხული არ არის, იმიტომ რომ მან იცის, რომ ვიღაცები ხამის პირველსა ორზე ფეხზე არიან და ან წამოწოლები არიან და ჩეჩი არიან და შეუძლიათ ეკონტაქტონ მათ. ჩვენ თაობაში ეს ცოტა სხვანაირად იყო, მაგრამ ეს კარგი ცუდი არ არის, მთავარია ძილი გქონდეთ მოწესრიგებული და 7-8 საათის განმავლობაში დაიძინონ იმისათვის, რომ შემდგომ დღეს ნაყოფიერი იყვნენ და უფრო რა ტექნიკას უნდა მიმართოთ. პირველი რაც უნდა გავაკეთოთ, არის უნდა დავგეგმოთ. თუ ჩვენ არ დავგეგმოთ დღეს, არ დავგეგმოთ მეგობრებთან ურთიერთობას, ზოგადად არაფერს არ დავგეგმოთ, ვიქნებით ქაოსში. და ამიტომ ყველაზე მნიშვნელოვანია და ყოველთვის ამას ვამბობ, რომ ყველაზე პირველი იმისათვის, რომ ჩვენ რაღაცა ტიპის დამოკიდებულებას მოუწყდეთ, არის რომ დავგეგმოთ. ომიდრის ტექნიკა, ხო? დიახონტოს ტექნიკა. მაგალითად, რაც მნიშვნელოვანია, უნდა ვქნათ, რომ ჩვენ ვთქვათ, რომ მე მაგალითად და ბავშვების შემთხვევაში ეს არის სპეციალური მითითება, რომელსაც ჩვენ აუცილებლად ვიყენებთ ხოლმე, რომ მაგალითად ბავშვი შეიძლება იყოს რაღაცა განსხვავებული დროით, გაჯეტთან, ტელეფონთან იქნება, პედთან იქნება თუ კომპიუტერთან და მეტი დროის განმავლობაში არ უნდა იყოს, რომ ის გართობაც და ის სკროლვაც მქონდეს დაგეგმილი, რომ თქვა, რომ მაქსიმუმ 15 წუთი და 15 წუთის მერე ვთიშავ. თუ ამას არ დავგეგმავ, ჩვენ რაც უფრო დიდხანს სკროლავთ, რაც უფრო დიდხანს ვიმესიჯებთ, უფრო მეტ რამეს ჩაგვიყურეს ჩვენი სოციალური მედია იმისთვის, რომ ჩვენ კიდე უფრო მეტად და კიდე უფრო დიდხანს ვიყოთ და შესაბამისად უფრო მეტ რეკლამასაც გვაჩვენებს იმისათვის, რომ ჩვენ უფრო მეტად ვიყოთ გავლენის ქვეშ. სხვათა შორის გვანც არისო ტელეფონი ჩვენს თაობაში. ხაზის ტელეფონები. წარმოვიდგინე ხე იმ ხელა ტელეფონის აპარატით რომელო ქუჩაში დიდი გრძელი კაბელი. არა, ნუ მაგით გეუბნები, მაგრამ ფერსერი ძი მაგრამ მე მაგალითად ძალიან, აი ძალიან ვსუყურებდი ტელევიზორს. ხო, ტელეფონი ხო, აი როდესაც ნახე ერთი რესპონდენტი ყავდა შეგამკითხული, რომელმაც თქვა, რომ ინსტაგრამს ყველაფერი წაშლილი მაქვს მე ჩვენ ტელეფონში. ინსტაგრამსაც მაშინ ვიწერო, როდესაც რაღაც მაქვს დასადებიო. რატო? იმიტომ რომ ახალი ჰობები აღმოჩენის სურვილი ქონდა. მე მგონი სწორედ ეს რესპონდენტი იყო. ჩემთვის იყო ძალიან ესეთი კარგი მანიშნებელი, ხო? იმიტომ რომ ეს ჩაძირვა, რა თქმა უნდა, ამ ხრივ ჩვენი აზროვნების განვითარებას ვერ შეუწყობს ხელს, რომ აღმოვაჩინოთ რაღაცა ახალი. ახალი და სიახლე. მაგრამ მეორე არის რომ სწორედ ეს ზღვა ინფორმაცია, რომელსაც ჩვენი ალგორითმი სოციალურ ქსელებისა გვაძლევს საშუალებას, რომ რაღაცა ჩვენ ინტერესს დაიჭერს თუ არა სწორედ ის კონტენტი შემოგვთავაზოს, მე ვიცი ასეთი ადამიანები, რომლებმაც საკუთარი თავი სწორედ გადასარო კულინარებად აღმოაჩინეს, იმიტომ რომ ნახეს ასობით რეცეპტი და მიხვდნენ, რომ ეს მათი მოწოდებაა, ხო? განაპირობებს კიდეც, ხო, რაღაცა. კი, ნახეთ, არსებობს ბევრი რაღაცა ადრე
ვიღაცებს ეგონათ რომ რაღაც ცალკეული ქვეყნები იყვნენ ყველაზე ლამაზები უნდა ქონდა დღეს სოციალურ მედიით აღმოაჩინეს რომ რომ ძამშვენელია ტაილანდიც რომელსაც არაჩვეულებრივი ბუნება აქ ან შვეიცარიის მთებიც ძალიან სასიამოვნოა ბევრმა ადამიანმა ცალკეული მიმართულებები სწორედ მობილური საშუალებით აღმოაჩინეს სწორედ სკროლით მიაკვლია რომ ეს ხომ ჩემიძე მე ხო ამას უფრო კარგად ჩემიძეა ერთადერთი რა შეიცვალა რასაც მე დავაკვირდი როდესაც ადრე სტუდენტებს თავალებას ვაწერდი როგორი იწყებდნენ იცით ისინი წერდნენ ფიქრს რა გაგვეკეთებ რა უნდა გაეკეთებიათ და დღეს ეს შეიცვალა ისინი ფიქრს კი არ იწყებენ რა გააკეთოთ არამედ ისინი იწყებენ დაგუგლას რომ ანალოგიები ნახონ და ამ ანალოგიებს ანვითარებენ და ის ძალიან განსხვავებული ტიპის მიდგომაა საქმის მიმართ. როცა შენ ცდილობ, რომ რაღაც ახალი მოიფიქრო და რაღაც ახალი განავითარო და მეორეა, როცა შენ ცდილობ, რომ ანალოგიები განავითარო. ის ორი სხვადასხვა მიდგომა, რომ არ ვიცი რომელი უფრო კარგი, მაგრამ რაღაცა თაობა სხვანაირი იქნება და ესეც კარგია ვითარდება. სკროლვა, მალე აღმოჩნდა სკროლვა, მალე ათენებს ასე რომ დრო სკროლვა გააჩქარა.